უსაზღრო ნისლებს, უფალო, მიწამდე დახრის ქარები, ოქტომბერს, ისე უბრალოდ, ვეღარსა და დავემალები, რა უქნა ამ გზაზე, მაცხოვარ, მითხარი, რისთვის გჭირდები, გულით გრძნო, მუდამ გახსოვარ და შებრალებას მპირდე, ზღმარტლები დამწიფებულა, შემოძარცულა ტყეები, მზე სიხარულად კლებულა, ვერ გაუთვია კლდეები, ლაჟვარცაც შემოჰპარვია, ნატრის ცრემლების ბროლია, ბავშვით შემოს ჩაგვრია, სიზმრები მონაქროლია, რამ სიგრძე გზა, უფალო, ნისლში არ მესმის ეჟნები, თავბრუს როგორ ღავ უთვალო, ჩონჩხლანდიანი ვერხვები, ფოთლების ოქროს, ტალახში, ჩაკლავს დეკემბრის ჭაღარა და ცეცხლი ამდენ ვარამში, აღარ შემრჩება, აღარა, გავისუსები ძილისთვის, ჩავეფუთნები სიკვდილსა, აღარ ვინატრებ დილისთვის ყაყაჩოებში სირბილსა, დამაფიქს, ზანტი ფიქრები, დაბარდნად ბარძე ვარდისა, აღარაფერი ვიქნები, გარნა სევდის და დარდისა, მცივა და მტკივა უფალო, რომ ვერაფერში გადგები, უსმენო, უხმო, უთვალო, ვერ ქბოულობ და ვარდები, გათოშილ ხელებს გონიათ, თოვლიც მაგათზე თბილია და მუზებს მოუგონიათ, შეშლილთა მზის იდილია. იქნებ ვეაჯო ბალღივით, ზამთრის ულმობელ ზმანებას, სანამ იმედით დაღლილი, გული ძილს მიეტანება, მაგრამ რას მომცემს ვედრება, განა ამწდება სიკვდილი, თოლში სამარედ ყვედრება, ჭინკების ჩემზე სიცილი, ასეთი დროა ვინა, არ ვაღიარო წუხილი, ბინების ზღვაში ბინავარ, გაუმთბარი და უვსილი, სჯობს, აღარვზდიო აგვისტოს, დამლულოს თეთრმა საფარმა, ცხვირპირი თოვლმა ამივსოს და მიმაძინოს ზამთარმა, სამშობლო სევდას ნებდება, მეც მასთან ერთად ვიქნები, ვგრძნო გულში სისხლი ჩერდება, ცრემლიან სტალაგმიტა, მაგრამ იმასაც ხვდები, რომ მომაგნებს თოლში მძინარეს, ახლა რომ მთებში ჯებირობს მაისის წრფელი მდინარე, დამეჯახება მომკვდარსა, ამწვანებული კორდებით სიცოცხლედ მიქცევს მომხდარსა, ავიშოლდ ავიყლორტები, ჩამოლექს ბარად ფერებსა, დაუნცხრევს თვალწარბს ყინვასა, გამალღობს მომაფერებსა და მომაწყურებს ფრინვასა, გავშლი მხრებს მტრების ჯინაზედ, გადავევლები მთაბარსა, სამშობლოს ხილვით ვილაღებ, სამშობლოც ცოცხალს მნახავსა, ამიტომ მიტკბის ზამთარი და ვერ მაშინებს სიკვდილი, დარდი მოწყენით მზაკვარი და ავსულების სიცილი, უსაზღრო ნისლებს მაცხოვარ, ჩამორექს ციდან ქარები, ნოემბერს ისევ ვახსოვარ და ნუღარც შევებრალები, ვივლი ამ გზაზე, უფალო, იქნებ რამეში გჭირდები, გულით გრძნო, რაღაც უბრალო და გასაოცარს მპირდე.